Ούσι, ανακοινία και ζητάμε μόνο. Σαν τσοβιτό. Άισινι, ακόμη. Ότι απακίμι, ίσινι. Άι. Ne kaçu mandala ke te tkutebi kukure khala rasaketeb gamodi gamoitriake rasaketeb miagno miagno lotama gamodi gamoizudzge gamodi gamoitriake da ragita ras vitrupi ek vikakitkheba ak roboti khas sasmelsa wada gausinje ikalo uishe sikamdi gausinje shena bada igausinje 4 botoliashi gausinje kushin bishapanulisas vada egre 200 lari zarali mikode gamodi gamoitriake da Sekundeli şeyler akarak da kabosunu itoraya için bir kaktım gidip kubası da gidip dağıt gidip bankava. İsa, böyle yogurta bir satsa bir de. Yomi, vada gasulü yogurta bir. Vada gasulü lan işte de bak, yogurta yogurta yani satsa. İsa, kata suruca mı? Kata suruca mı? Mere çatı re. Rahan kalı vada gasulü yogurta bir. Şeyler bu mislimi ne yıkıla? Ան մագոր մոցի յոգուրտի ստախաս, շեն մի կացեր, թու առադային կատաս մուատանին էղլ, բերս դու լապարակիտ շեն, ժամոտի կանո է թրիսիք է։ Միսիազ էի գամախսին դակալու իս պոլիտրանդ բիջի իղո մոսուլի, դե էրդի պոլիտրանակի Nisya, da da amot xhlet atkven, ar mivatsi re. Radoata. Rodis moitas xhla. Aui moitans ra. Rodis. Sada vikargebi akharavo arkhalo moitan. Uishi. Odi ge khrile cheda. O kam da vikargebi, degenerati esa, katogara ma khmerve bi uke ra. Gargvemaze ro, qovel tuve gargvemaze ma kisa ra khie. Ato gamarjoba, khatsa. Aba keti. გამარჯობა ხათო. რომელი ხარ შენა? გელაოა. მე რა გიდა, რა განეპავს? ალკოჰოლი ნისიან რა ხათო, რა. შენ რომელი გელა ხარ ქვევითესა? ქვევითა. ქვედა უბნის. მომე რა ხათო, რა ნისი. შენ მომისმინე ერთი წუთი. აი ხელა უყურე მართლა ნამოსი აღარაკი ხთო თქვენ რა. აი ხათო, კეი რა. აი ხელა მეკი პოვინისიებში მე შენ. აი ხელა უყურე შენ მომისმინე ჩემო კარგო. აი ხა მიწერია გელა 12 ლარი, გელა 7 ლარი, გელა 14 ლარი, გელა 28 ლარი, გელა 29 ლარი და სიკუნდელი ვერ ამქი ვერ გამი მიაქა. მა სუპერმარკეტი აქ შემილო თუ ბათებადი გეზი გაკვეთილი. აი რა არ მინდა რა საერთოდ. არ კიდე და მიბრწენდი. ვინ არი? რა თქვი? არაფერი არ ვთქვი, რა ვთქვი? ხო, რა თქო, ვიზე თქვი? ხო, აი ქართულის გაკვეთილი მაგ და თანხმოვნებზე ვარჯიშო. ხო და ეხლა იქნახო იქენი აქედან. ეს როგორ უკეთ? როგორ და რუსულის გაკვეთილი მეწყება და გამასწრებს. ხათო, ხა ძალიან მაწყენი. ხათო, ხათო. ჯერეს მოიტანე და მე რემონტი შედეგი. გამიგი, რა შეშენ მოიტანე. აბა, ქმერები კაცო რა, წლებები მაგ ვისედაც აღარება კისა. ჯანატაპა. ესენი გადასაწყობი რო არია ხა კიდე ეს მაინც მოაგროვე შეუპატორონო შენ ნელა გაიტანე იქით გაიტანე ეს რო ახლა დამიგდი დამიდგე სამედიცინო სპირტი მომიცი რა სამედიცინო და სამედიცინო სიკმდილი კიდე რა კიდა ყელი გამეჭრა იქალო შიგნიდანა და დეზინფექციას გავიკეთე შეუპეტურო შენა ყელი გამეჭრა თქვილიც რო არ შეგიძლია შეუპეტურო შენა გადი გაეთრია ხედა შენსა ვიწუწურაკი მაინც არა ვარ ხალო შენსა ვიწუწურაკი შეუპეტურო წუწურაკი ვინ არის კი გამოჩოდა კიდე თელიოდე დედია ბუდიანა თქისეზე რომ მოწიხართ წუწურაკი ხარ მარა ხარ ხალო რატო ვარ წუწურაკი ჩუპაჩუპსებს არა ჯოხსა ცალკე ყიდი და კამფეცა ცალკე მარა ხარ ხალო უში უბედური გაკი შეშილო ლოფიმას მიხედე რა ქვია ბრიგადას უბედური ესა ფიზე ფიქცია გავიკეთო ერთი რა გინდა და გადი რა გინდა რა სიყვარული აკითხა და ეხლა გადი აკითხა სიყვარული ან გამომიჩინეია რა გინდა შენზე მომკავლების დედა ვატირე მე გაიგე გადი გაეთრე აკითხა კაცო ეს უბედური ეს კაბაც კიდე კაცო ლიკების რო არ მეკრო ხა უბედური გამარჯობა ხათმადეიდა გამარჯობა ჩემო კარგოვი ეს კევი მინდა კევი მინდა. კევი გინდა. არა, იოგურტი მინდა. იოგურტი გინდა. შენ მარტო ხარ, შუბლები არ გახლავს? არა, აქ ვარ ცხოვრო. აქავე ცხოვრობ. შენ სასაზო გოგო არა ხარ? ხა. ხო. იცნებთ ხა? ვიცნობ. მოდი ბიჭო, პარკი მომაწოდე, პარკი.
რომ ბავშვი ჩამოიწყოს დიდისა. პარკი ჩამოიგე, დიდი პარკები არა, მაქ პარკები. ეხლავე შვილო ჩაგიდე, კები გინდა ხო? არა, იოგურტი. აა, იოგურტი. იოგურტი. აბა თუ აბიტო ხლა. შეუპატარონ ვარა ჩამოყარდე, ჩამოდი რა, ჩამოდი. ჩამოდი რა, ჩამოეთრია. დადი გაეთრია კიდარ კაცო. ზუპატორონო ესა, ყველაფერი ჩემი საკეთებელია. აი ხელავე შვილე იოგურტი, აჰა იოგურტი. აჰა ესეც იოგურტი და ესეც იოგურტი. მამა ესეც იოგურტი, 5 ლარი ახლა ამას არა ყოფნის. მარა მამას უთხარი რომ ნისიათ ჩავწერ გამიგე შვილო. აჰა ესეც იოგურტი. 5 ლარი გამოვაკელ 49 რაღაცა. 47 ლარი ხუთი გამოვაკელ. იქით დარჩება 42. აგი ესეც წაიღე, ბუდი შვილო. სად არის რა უყავი ბიჭო ლიმონათი? სიკმდილი შენა, ოღონდ ესეთი რა გადაუჭირეთ ესეთი? ლიმონათია კი ძალიან კარგი ფეიხოს. ესეც 47 წადი და სანატილი ისიათ 44 ლარი ჩაწერილი ხელბა ისიათ და დანჩეს კიდე ყოვენ გარიშებ მე ხო, კარგი იოგურტია ძალიან. ბავშვი მაინც შეიძლება, ხალო ბავშვია, ცოდოა, ხალო ბავშვი. შენ ვინა კითხავს ბიჭო, მე ვის შევიცოდებ და ვის არა? შეიძლება თავი შეიძლება შეუპეტურო, გამომივიდე ახლა. мама აპარამის ბატკანი ახა, შეცოდება ხალხი. ო ბატკანი რო იყო, გაყიდული გეყოლები უკვე რა, აბრაამის მოგერიდება თუ ისი? სტადი რა დაეთრია კაცო, რა მენაცები შეიძლება რგები თუ? სტადი რა დაეთრია, ნელა და შეუპეტურო ახა. წაიქნა. უპეტურ დღეზე გაჩენილი. ესეც გადამოსალაგებელი ბა. კაცო, გამარჯობა. გარეთ მამაკაცი აგდია გაუნძრევლად და სასრაფოს ხوار დაუძახო. მოიცა კაცო, ერთი აგდი ერთ საათში გამოფხიზდება ბუზივით არის. სიცივი არ გაიყინოს, მე არ გაიყინება, არ ინერვიულოთ. აგერ თელი ზაფთარი დაკარგული მეგონა და ზერო გამოვიდა და რო დადანა მე ვიპოვე ის აივაზე გამღვალი. მაშინ არ მოყვდა და ეხლა ეგრე მოყვდა, ეხლა მოყვდება. სავსე აქვს ორგანიზმი იმით, რა ქვია? რაღაცა ალკოჰოლით. ხო, ეს რუსი შემოვე. აა, ხო, ქალბატონო. ხო, მარა ნამუსი გააქვთ თქვენ? როგი და კაცო. გუშინ ვიყავ შემოსული ქვილი მინდოდა თქვენთან 5 კილო. და ეს რა არის? ეს არის 5 კილო, 200 გრამიც არ იქნება. როგი და 5 კილოა ეს? ეს არის 5. ვაიმე, ძლივსაფწიე კაცო, რა სიმძიმე არის? 5 კილო აბა რამდენია? ეს არის 200 გრამიც არ იქნება, ვისაც გინდათ იმას კითხეთ. როგორ გეკატარება? ჩემო კარგო, აბა ერთი დაიჭირე, არ არის ბიჭო 5 კილო ესა? ეს არის 5 კილო. ო 200 გრამი იქნება რა. მომეცეთ და გულში შეიძლება. აა ესეც მე ვარ. დაწოდი და გარკვე თუ არის. მოიცა, ეს არ დამიმთავრებია ქალბატონო, არ დამი. მე ახავარ ალბეთ ჩიხარები. არ დამიმთავრე, გუშინ ჩიფსი ვიყიდე თქვენთან და პეკინის ოლიმპიადის საგზური მოვიგე. ძალიან ძგავე მე, ძალიან გამიხარდა თქვენი წარმატება, ძალიან კაი. რა გაგიხარდა პეკინის ოლიმპიადა 2008 წელს იყო? მე რა გადარტებ? შიში კაიდებდი და დალოცვილო, მაგრამ გაიხსნება საზღვრები და გაფრინდები. ქალბატონო, 2008 წელს ჩიფსი მომყიდეთ, არ ვიდარდო ამაზე? რას ყიდი? ვერ გამიკე შეიძლება. ეხლა წავა და მოვიყვან ვიღაცებს და დაგიჭენე. კრიმინალი ხარ, გაიგე? ახლა ვიმომ. ვირო მატალიო მართალა რა. ვირო მატალიო მართალა, მე 1000 დეგენერატია ხოლმე შემოვიდა საბაიდაბაიც. რა კიდე რა სიკუდილი კიდა ახლა. განეპი ამასე თავი, განეპი, განეპი ჭიუპიტურო. ვინ არის ესა კაცო? კაცო საწავიდა აქ იმას ვეწებ და ვერ ვიპოვე. ღვინის ბოთში ბიჭო. ზეთიმეს ხა აქა და სად წაიყე შიში? ვერაპოულო. ღვინის ბოთში რო ზეთიმეს ხა სად არის? აა, ზეთი იყო ეგა. შენა მოწყდია დღეს ეგა, რამ გადამაგდელა ბიჭო, რამ გადაგგელა? ზეთს და არაც მაგარ არ ჩიუკეთ, თაბერტის განის ახალკეთ გაბენტებრებული. ზეთი ეძახე და კი შემაზარ ხოშაი ცოტა, ხო იცი? შუბიტროს. აა, მოგესალმებით, გამარჯობა, გამარჯობა. მოგცათი გელეცოლე, რა გიყავს? აა, სუსათის უნებლობიდან ვარ, პროდუქცია უნდა შევამოწმო. ოი, მე რა და რა მოხდა? რა დავაშავეთ? კაცო, ყველაფერი ახალი არის, ჩემო კარგო. ყველაფერი ახალი გაქვთ? რა თქმაუდა, ჩე რა სუსათი სულებულობა არაფერი. აი, ზეხლი არის ვატაგასული. რა არის ვატაგასული? გუშინდელი ახალია, კაცო, გუშინდელი მივიღე. რა არის გუშინდელი, კაცო? 4 თვის გასული აქვს ვადა, აგი რა, აი ამას ამას. ერთი წუთი, ჩემო კარგო, მე ძველი ის არის გადარტყმული, ეთქობა ერთი წუთი, ჩემო კარგო. ძველი რაღაცა არის გადარტყმული, თორე ახალი ხარ, შენმა სწავლი ამას. თუ არა და ერთი ზეხზე არის ლაპარაკი, აჰა, შემდეგ. რასაკეთებ, კაცო? რას ეხს ხვას უნდა მიყიდო? კიდე ეგზე ხვი ვატაგასული? კაცო, ეს არის ვატაგასულების მაცივარი და ზამთავდე ცალკე ეხლა, ვერ გაბიგე. რაღაცა მარკეტი შეგეშალა გვერდზიარი გამბავი. აგი იმ გათახსირებულსა გვერდზე ძველი პროდუქცია. იმ მეწარმე მითხა თუ ჯარიმანო. რა იყო, ხალო? ბატონო,
მართლა ხატუნა ჭყუიძე ინტეცარ შეპეს ხატუნა ჭყუიძე მართლა რაძველი პროდუქცია იყო ხანუ ამიწინა ძეხვე გავხსენი და სტალინის ხმა ამოდიოდა ზემოთან სტალინის ხმა ამოდიოდა ხო ოი ბატონო 300 ლარი იქნება მეტაზე 300 ლარი ანუ 300 ლარი კაცო ხო არ განდაერიეთ ყველა რა 300 ლარი კაცო სადაა 300 ლარი სადაა 300 ლარი 220 ტეტრ კაპიკი ზგულისა ფესაფხელებს ფექსები ამოიღე შეცახმა ბიჭო ამოიღე რა არის 300 ლარი 300 ლარსა დღეში ვაჭრობ ჩვენა შენა მოწოდიები ჩაიგდენა ხმა რა მოიხოსე კონსერვი მაჩერე ფსული როგორცები კონსერვი მაჩერე ოღი ყველაფერი წესრიგში მაგ ყველაფერი აბსოლუტურად ამას აი ნახეთ ორჯერაა გადარტყმული ვადა როგორ გეკადრება ამას მომისმინე ხარ კარგო ამ კონსერვს ისეთი ხარისხი არის ესე ნახადი ევროპული კონსერვი არის გერმანული ვადა არც გაზდის უვადო არის იმისა რა ქვია თავის დროზე კიტოვანმა მომიტანა პეტერით 400 ფუთი ესა დღემდე ვიდი აი ხავს მიექსტაციაობ ზედელადები ჩაქმა აჰა ზედელადებზე აგერი ჯაბასხელ მოწერა არის ხლას მეუბნებით რა მართლა რაღაცა პროვოკაციისაა კატეგილი და გატყუებს რა ვადა არ გადის ამ კონსერვა რომ მომწავლა რა სამი თვე რეანიმაციაში აპარაძე ვიყავი შეერთებული ისე რა რეანიმაციაში არ დარჩი რატო მაგ რეანიმაციაში არ დარჩი გადი გაეხრიეთ მართლა დამშვიდით ქალბატონ დამშვიდით მოწყვებე და ტელეპროდუქცია უნდა ჩამოიწეროს ქალბატონ და უნდა დაიწყოს ლაპარაკო მოდი ბიჭო სანახა მოიცოთ ერთი წუთი რა უნდა გავიტანოთ რა ცამობთ კაცო რა პროდუქცია უნდა ჩამოწეროთ ვაიმე მოდი კომერტო შელმა ეცეცი რომ მე გაფუჭებული არაფერი გამიგიტია კომერტო რა ბიჭო ჩემი და პროდუქტი დაგიღია ოდესმე მოსუხა ვაიმე კომერტო შეიძლება მე ბერგმერტო ბიშველი სადიფიკატი კაცო არ გადამერიო სადა ვადაგასული პროდუქციის სანაგვეზე მიგვა სადავიღე სადა ვადაგასული პროდუქციის სანაგვეზე გაანებე დაფი კაცო სადიფიკატი ვერ გაგდა ვადაგასული პროდუქციის სანაგვეზე მიგვა ხოდა მოია ესეც წაიღეთთან თათა ეს რა თმიდა კაი ყველეთ ესე ვადაგასულია ესეც ვადაგასულია ესეც ხარ